ბადონებო და ქალბადონებო, როგორც გესმით ჩვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩვენს Facebook-ის fanpage-ზე, ჩვენთან სტუმრად არის არაჩვეულებრივი ჩვენი ძმა, არაჩვეულებრივი პიროვნება, ფანტასტიკური ხმის პატრონი და უბრალოდ არაჩვეულებრივი არტისტი ასევე Gia Davitiani. როგორ ახარ ჩემო ძმაო? მადლობ, მოგესალმებით, დიდი სიყვარულით, მიესალმებით. ჩვენს ქვეყანას ლაშიო, ნუ გამაწითლებ ახლა რა, არტისტი რა, მომღერალი. არა, მე გეტყვი ძალიან, მაგრამ რამე ტყვილი ვთქვი? არაფერი ტყვილი არ მეთქვია სხვადასხვაის მე. და აი ესე მიყვები. უხერხულა თავარ, უხერხულა. მე მესმის რომ უხერხულა დრო, რა, ჩემთან სხვანაირად არ ხდება. მომკალი თუ გინდა. სხვადასხვაის ყველა ამბობს მაგას, რომ ძალიან ისე უხერხულად ვარო, მაგრამ ყოველთვის, აი ყოველთვის ამას ვამბობ, რაც არის. იმიტომ რომ 56 წლის ასაკში ასე ხმაზე იყოს კაცი და ფორმაში იყოს. რა ვიცი 56 წელს ხო და რა ქნა მეტი რა ვთქვა შეაბრუნდნენ 63-ის გავხდი 9 მაისს კი ბატონო იყო 63 წელი Gia მოდი იცი რა მინდა დავიწყოთ სუსუთავიდან აი ეს პირველი გამონათება Gia Davitianis რომელმაც ამღერა სრულიად მისი ეს უზარმაზარი მასშტაბი რომელსაც ამეგობრო ქვია და რა თქმა უნდა მე ქართველი ერი დაატკბო თავისი ხმით რა გითხრა ჩემო ლაშა ეს ძალიან დიდი ხნის უკან იყო ეს ყველაფერი დღეს სხვათაშორის ნათელში ამყოფოს ღმერთმა დღეს ვიყავი სამძიმარზე ჭავჭავაძეზე სამების ეკლესიაში გარდაიცვალა გენიალური ხელოვანი ძალიან მაგარი კაცი ანსამბლი აისი არ გებახსოვრებ როგორ არა გახსოვთ გაიოს ქართველიშვილი რომელიც დღეს მიებარა ჩვენ ქართულ მიწას კაცი რომელიც ძალიან დიდი ხნის უკან ემსახურებოდა ქართულ ესტრადას გახონდა ჩვენი სიმღერა ფარგლებს გარეთ და მე მისი ძალიან მადლიერი ვარ სხვათაშორის პირველად ინსტრუმენტი მან დამაჭერინა ხელში და ერთ-ერთი რაღაცა პიესა შევასრულე მახსოვს მე და მოკლედ ის იყო ჩემი პირველი პედაგოგი რომელმაც აი ესეთი ეს ვოკალურად თუ გზა გამიკულია დიდი ესტრადისკენ. არა, მაშინ მე ინსტრუმენტალისტი ვიყავი სხვათაშორის და საქსაფონზე. კი, ჩვენი სამნი ვიყავით ჩასაბერ ინსტრუმენტებზე. გეტყვით ახლა ჩემი ზურა მესხი, ნათელში იყოს მითი სული, ჩემი გოგას მამა. აა, გოგას მამა. კი, ახ. კი ბატონო. ჩემი დათო მჭედელიძე, რომელიც დღეს აგერა ეგ რუსთაველის პროსპექტზე ცხოვრობს. ცოტა ასაკშია, პატარა ძაღლით ხვდები ხოლმე დასეინობს. გენიალური ბიჭი, უწესიერესი ბიჭი. აი, ნაღდი ქალაქელი, თბილისელი კაცი, ჩემი დათო. და მე აი ეს ტრიო ვიყავით საყვირი ტრომბონი და საქსაფონი რომელიც ვავსებდით უკანა პლანს და წინ იყვნენ ეს ქალბატონები რომლებიც მღეროდნენ და მაშინ ერქვა აი ეს და მაშინ შემოვიარეთ ჩვენ ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიყავით სხვათაშორის იმ პერიოდში მოს კონცერტი გეგმავდა კონცერტებს და იქიდან ხდებოდა ჩვენი მართვა რა ვიცი საბედნიეროდ თუ საუბედუროდ ესე იყო მაშინ ის პერიოდი ის წობა და ასე შემდეგ მე მინდა ეს გენიალური კაცი გავიხსენო რა კი ეს კაცი გავიხსენე მე უფლება არ მაქვს მე მადლობას ვეუბნები ჩვენ სარწმუნოებას და ჩვენ დიდ უფალ ღმერთს იმაში რომ შემახვედრა გურამ თამაზაშვილი. ო. გუშინ იყო გურამ თამაზაშვილის იუბილე, დაბადების დღე. ეს 5 ივნისი მე გადასალევად მახსოვს ეს დღე, როდესაც მთელი ქართული ხმების თავის გენიალური ქართული ხმების ლეგენდარული ხალხი იყრიბებოდა და აი თავიანთი ანსამბლის წევრების, მეგობრების დღესასწაულებს ფანტასტიურად აღნიშნავდნენ და ჩვენ ძალიან ბევრ ამას სწავლობდით. ეს იყო 20 წლის უკან, ზუსტად 20 წლის უკან. ისე რომ გურამ თამაზაშვილის ხსოვნა და არ დავიწყება ყოფილიყოს ნათელი სულს. კი ბატონო. ეს გარდამავალი პერიოდი სოლო მომღერლობის პერიოდი როდის დაიწყო? აი, სულ არ ვთვლი ჩემთან სოლო მომღერლად.
როგორ ხდება ხოლმე იცი ლაშა, აი რომელიღაცა კომპოზიტორი სადღაც კვარტეტში მოისმინა ჩემი ხმა ალილოში ან სადღაც სხვაგან და მეუბნება რომ იცით რა არის თქვენთვის სიმღერა დავწერე და შეიძლება რომ შეასრულოთ აი თქვენი ხმა მესმის ამ სიმღერაში მეუბნებია ცოტა უხერხულია მაგ დროს იცი კი ყველაფერს ვაკეთებ იმისათვის რომ განაცხადებული არ დამჩეს ის კომპოზიტორი და ის ვინც სიმღერებს წერს ავტორები ვის სიმღერასაც ვასრულებ მაგრამ ეს ყველაფერი ისეთ პროცესებთან არის დაკავშირებული რომ პატარა უკანა შიშის რაღაც პატარა გრძნობას დგას იმიტომ რომ ამხელა პასუხისგებლობას რო იღებ გინდა რომ მაქსიმალურად დაიხარჯო და გააკეთო ისე რომ მოეწონოს პირველში ავტორს სიმღერის და მერე ჩემს მენელს საბედნიეროდ არის რამდენიმე სიმღერა ჩემ რეპერტუარში რომელიც ძალიან ხშირად რომელსაც ძალიან ხშირად ითხოვენ ჩემი ლაშა დამერწმუნება ამაში, იმიტომ რომ კი ბატონო, შენი მეშვეობით ხდება ეს ყველაფერი ამ რადიოში და თაკოს მეშვეობით და თქვენი ამ კოლექტივის მეშვეობით. საერთოდ არ დაიდარდოს უცავ მე იუბილეს. და ესე უნდა დამეწყო მე რა, გენიალურ კოლექტივს და მე ჩემ არ დაიდარდოს ბიჭებ ალილოს ბიჭებმა და ამ არ დაიდარდოს კოლექტივმა ძალიან კარგად ხციან რომ ჩვენი პოპულარობა, ჩვენი წარმატება ძალიან არის დაკავშირებული ამ რადიოსთან. თუ ახალი ჩანაწერი ყოფილა ყოველსახედან გაჟღერებულა და დღეს თუ ჩვენ ხალხს უყარვართ ლომის წილი თქვენი ამ სიყვარულის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ულოცავ არ დაიდარდოს, გაიხარეთ. ითხანს იყავით. იცოცხლე. სუ წარმატებული პროექტები ეგეთ. იცოცხლე, ჩემოგია. აი, რომ მოდიოდით დღევანდელი დღე და დილითაც, სხვადასხვა ერთი ორჯერ აჟღერდა ეს სიმღერა. ამ სიმღერაზე მინდა რამოდენიმეჯერ გავამახვილო ყურადღება. Ну, ერთხელ მაინც გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა ჩემს პრაქტიკაში, როცა მე ეთერში ვზივარ, ჩემი მეუღლისთვის, საყვარელი ადამიანისთვის, ну, ჩემი მეუღლისთვის არის საუბარი. ამიხსნია სიყვარული აი ამ სიმღერიდან გამომდინარე. ამოგარჩიე. 1000 ქალში რომ ამოგარჩიე და დათვარჩვაძის. დათვარჩვაძის ეს როგორ შეიქმნა ეს სიმღერა? ნანაცინცაძის ტექსტი. კი ბატონო, ეს ცნობილია, მაგრამ როგორ შეიქმნა ეს სიმღერა და თუ აქ რაიმე ისტორია ამ თემასთან? ეს აქ ისტორია ამ სიმღერას და ნამდვილად ისეთი ძალიან მინორული, ძალიან გულისამაჩუყებელი, ცოტა ტრაგიკულიც. ეს სიმღერა მიეძღვნა ჩემ მეუღლეს, რომელიც გარდაიცვალა, ნანა თედიაშვილი, ჩემი შვილების დედა და ის პერიოდი იყო სწორედ რომ ყოველას რაღაცნაირად ჩემთან ურთიერთობა ერიდებოდა იმ თვალსაზრისით, რომ დიდი ტრაგედია მოხდა ოჯახში, ასაკურველი. კი ბატონო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში წავიდა შვილების დედა. ის ურთიერთობა შობლის შილის მიმართ მე ხას უსვამ, იმიტომ რომ კი, გასაკურველია. მიდიან ადამიანები, მაგრამ იმ პერიოდში რო წავა ადამიანი, როცა შილს ყველაზე მეტად ჭირდება, ხო? ყველაზე მეტად ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეს ყველაფერი და აი ეს პერიოდი იყო, როდესაც იმ პერიოდში ახალი მომხდარი ამბავი იყო და ყველა თუ ვინმე მირეკავდა, ყველა ძალიან გამიცდიდა ამ ამბავს და სწორედ ის პერიოდი იყო, როდესაც დათომდა მირეკა არჩოძემ და აი ეს სიმღერა, ამ სიმღერაში გულისხმება ის ადამიანი, რომელიც შენ დაკარგე ახლა ხასო და მოდიო გეო, აი ამ რაკურსით შევხედოთ ამ ვითარებასო და ამ სიტუაციასო და ეს სიმღერა შენ უნდა ჩაწერო. გასაკვირველი პერიოდში არ მემღერებოდა მე, მაგრამ ხო, აი მინდოდა მე თქვენ ხალხი პირველი ნაბიჯი იყო ამ ტრაგედიის მერე, როცა პირველი სიმღერა. კი ბატონო, ნამდვილად და იქ ქალბატონი ნანასინცაძე ჩვენი უნიჭიერესი ავტორი ლექსების მანაც ისე მოარგო ეს ყველაფერი, რომ იმ დღეს ჩვენ ვიყავით არდაიდოს იუბილეზე, პოსტივიში იყო გადაცემა პირდაპირ ეთერში და იქ აღინიშნა, რომ ყველაზე მოთხოვნადი სიმღერა ამოგარჩია. ხო და ეგ მინდოდა ხოლმე თქვა მე. ხო და აი ესე მოხდა, სხვათა შორის მაგ დროს დამეთახვები ლაშა, ამ ძიმე პერიოდებში ისეთი რაღაცები იქმნება ხანდახან, რომელიც გენიალურია, რომელიც რაღაც იმათ რჩება, რა ქვია რა. კი ბატონო, ანუ და ესე მოხდა, მოკლედ ეს სიმღერა დარჩა და ესაც ძალიან უყვარს
მსმენელს მე როგორც ვიცი. აბსოლუტურად გეთანხმები გია. მოდი მოვისმინოთ ეს სიმღერა, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა. საოცრად ლამაზი სიმღერა. ორ სიტყვას დავამატე. აუცილებლად. ჩემო ლაშა. ეს სიმღერა დათო არჩვაძე, ურთიერთობა, დამოკიდებულება, ერთმანეთის მიმართ სიყვარული, პატივისცემა, ეს ყველაფერი დაიწყო ალილოდან. შეძაან კარგი. ბატონო. 20 წლის იუბილე ფილარმონიის დიდარბაში აღინიშნა, ღმერთის წყალობით გადასარევად ჩატარდა ეს კონცერტი. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამ კონცერტს და ჩვენ ბედნიერები ვართ, ალილოელები. და მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ჩემი ბიჭების მიმართ სიყვარული და პატივისცემა. ლომები. ხო, ჩემი მიშა ჭონიშვილი, ლაშა ღლონტი, საბა კემულარია, აჩიკო ბერიძე, სანდრო კობახიძე, ძველებსაც მოვიკითხავ, საქართველოს გუშინ ერთად ვიყავით სოსო აბაშიძე. აჰა. ფანტასტიკური ბანი, შეუცვლელი, გენიალური მომღერალი და გუშინ ვეფერეთ, кайხანი არ გვინახია და იმიტომ რომ ალილო დაიწყო მაქედან. აი ეს იყო ძირითადი ბირთვი ამ ბიჭების და ღმერთს მადლობა, რომ მე მომიწია მათთან ერთად ყოფნა. კი, ზოგი წავიდა, ზოგი მოვიდა, შეიცვალა რაღაცები, რაღაცა, მაგრამ ძირითადი ბირთვი დარჩა და აქედან გამომდინარე მადლობას ვხდი ყველას, ვინც ალილოს ისტორიაში ერთი პატარა აგური დადო. აგური დადო და დღეს ჩვენ ასე თუ ისე ძალიან ბევრი გვიცნობს. კი ბატონო. ჯგუფ ალილოს და ეს ყველაფერი ისევ და ისევ თქვენი დამსახურება. მადლობა ჩემოგია. ჩემოგია. აი ეს სიმღერა, რომელიც კიდევ ძალიან ნეპოტიზმით გამოირჩევი ახლა, რომელიც ჩემს მეუღლესაც ძალიან მაგრად მოწონს და ძალიან მაგრად უყვარს. ამ სიმღერასთან დაკავშირებით 2-3 სიტყვა რო არ თქვა, არ შეიძლება. კომპოზიტორი ბესო კაკუტია. ბესო კაკუტია, ჩემოლაშა, ეს არის 2014 წლის პროექტია. კი ბატონო, უნიჭიერესი ბიჭი, უსაყვარლესი ადამიანი. ავტორი ამ სიმღერის და წარმოიდგინეთ გიტარის სოლოს ინსტრუმენტალურ მუსიკას თვითონ უკრავს. ეგრევე პირდაპირ ცოცხლად სტუდიური ჩანაწერია და პირდაპირ შეერთა გიტარა და ეგრევე დაუკრა ეს სოლო რა. სასწაული ბიჭი იყო და ძალიან გულსატკენია რა. აი უცბად რაღაცა გერჩენი ერთ დღეს დამირეკეს და თბილისში არ ვიყავით არ მაგ დროს და აი არ ვიცი ისე გამიცადა ეს ამბავი რომ ვერ მივედი და ბოდიში და მომეხადა იმისათვის რომ პატივი ვერ მივაგე ამ ბიჭს ისე როგორც იმსახურებდა. თუმცა სიმღერა არის ფანტასტიკური. არაჩო სიტყვებიც მისია? სიტყვებიც მისია, კი. სხვათაშორის ძალიან ბევრი მწერს სოციალურ ქსელშიც და ამ სიმღერის თაობაზე და ძალიან ბევრი მოყვარულია ამ სიმღერის ამ ქალაქში. კი, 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 კი. და ძალიან ბევრი ადამიანს უყვარს ეს სიმღერა და მოსწონს. რა ვიცი, მადლობა ყველას. გაიხარე. გია, ჩვენი გადაცემა ზუსტად იმითია, აი ეს ნიშანდობლივი, რომ ჩვენთან მოსული ყველა არტისტი, ყველა მომღერალი ცოცხლად მღერის. ჩვენთან ერთად მოსულია პატივცემული ლევან ჭუბაბრია, ჩვენი ძმა და მეგობარი, უნიჭიერესი ბიჭი, რომელიც ფანტასტიკურად უკრავს ინსტრუმენტეზეც, როიალზეც, აგერ გიტარა უჭირავს ხელში, ბრიზეც საინტერესო რაღაცებიც ხოლმე ისეთ რაღაცებს აკეთებს, ცეკვავს ფანტასტიკურად ისე. იქნება ცეკვავენ მასკოვიდან, რომ გაიგოს და დაუძახონ. რაც უნიჭიერესია, რა, ყველაფერი ეხერხება აბსოლუტურად და პირველ რიგში არის კაი ბიჭი რა, ძმაკაცობა იცის, მეგობრობა იცის და აი უსაყვარლესი კაცია და მიხარია რომ ჩვენთან ერთად არის ჩვენი ლევანი. კეთილი და პატიოსანი. მე მინდა სხვათაშორის მე შვილის ნათლია ვარ. რა საკურველია, ჩემი ელენიკოსი, პატარა ელენიკო ჭუბაბრიას ნათლია ვარ. რომელიც არის ულამაზესი გოგო, ულამაზესი თვალებით, მაგრამ ერთი ისა გვაქვს რა ქვია, უნდა ვთქვათ რა, ფაქტი გვაქვს ცუდი რა. მულტფილმებს უყურებს რუსულს კაცო და ბავშვი რუსულად ლაპარაკობს. კაცო მასეა ჩემი ბიჭი რაღაცა რუსულს უყურებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქართულიც არ ავიწყდება. იცოდეს ენა, მაინც იცოდეს ტრის ენა, უნდა იცოდეს ტრის ენა, უნდა იცოდეს აბსოლუტურად მართალი. მე მინდა გთხოვო შენ გია ჩვენს ლევანისთან ერთად რომ ერთ სიმღერა ცოცხლად გვაჩუქო. იგენა ცვალე. ყველანაირი რევერის, ყველანაირი მიქშერის, ამის გარეშე. ფილტრების, ფილტრების გარეშე.
გია, შენ გემრიელი ლუკმა მოვიტოვეთ, შენი გემრიელი ლუკმა მოვიტოვეთ, ჩემო ძმაო, სიმღერა რომლითაც ხელდამშვენებული მოხვედი ჩვენთან. ეს არის სიმღერა, რომელსაც უკვე ერთი კვირაა ჩვენ ველოდებით. როგორ შეგიყვარე, ხო? ვისია ეს სიმღერა? ათოთოთიბადე, ტექსტი და მუსიკის ავტორი უნიჭიერესი ახალგაზრდა შემსრულებელი და კომპოზიტორი ნატალია თოთიბაძე. ჩვენ სხვათაშორის ჩემო ლაშა, გახსოვს შენის სიმღერა მონატრების ღამე, რომელიც ალილოს ისტორიაში ძალიან დიდი სიტყვა თქვა სიმღერა. და ისე მე სიამონა ღამის შოუში თუ სადღაც ვიყავით და ჩვენ რო წარგვადგინეს ჯგუფი ალილო გამოვედი და ორკესტრა პარარინარარარარარა ეს ხო მონატრების მაგ მელოდი შემოგვიყვანა და იცი როგორ მე სიამონა, ანუ იყო რაღაც პერიოდი ალილოს ცხოვრებაში, როდესაც ეს სიმღერა ძალიან ხშირად ტრიალებდა და ძალიან უყვარდა ყველა მსმენელს და ჩვენ მაგ ტექსტიც ნატო თოთიბაძის არის? ტექსტიც ნატოსია თუ არ ვწდები რა. ხო, აქ ჩემთან ჯერ არ ფიქსირდება ტექსტი. მაგრამ ვწდები კი. ყოველ შემთხვევაში ამ სიმღერის დღეს რომელიც გაიჟღერებს სიმღერა, ის არის ნატო თოთიბაძის სიმღერა. სად ჩაიწერა რომელ სტუდიაში? ტექსტიც ეს არის ამირან დია სამიძია, ესეთი ჯერი ბიჭია, რომელსაც სახში აქვს სტუდია გაკეთებული და იქ რაღაცნაირად ეს ძალიან სპონტანურად მოხდა ამ სიმღერის შექმნა. ნატომ დამირეკა რომ გიო, აი ერთ-ერთმა პიროვნებამ თხოვაო რაღაცაო, მე უცბად რაღაც მუზა მომივიდაო, ესეთი რაღაც გაკეთდაო და სურვილი აქვს რომ შედიმღეროო და მოხდა ისე რომ მე ჩავწერე ეს სიმღერა და აი სვენელმა შეაფასოს როგორი იქნება, ნახოთ. გზა დაულოცოთ. გია, მადლობა ძმო სტუმრებისთვის, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის, ამ არაჩვეულებრივი ხმის გაჟღერებისთვის და როგორ ახერხებ 56 წლის ასაკში, 53 წლის ასაკში თუ როგორ არის? 63. ამ ასაკში როგორ ახერხებ, რომ აი ესე აი მჭახეთ მოდის ხმა გემრიელა. რა ვიცი რა ეთყობა აი ზემოთ როა ის დალოცვილი და ჩვენი უწმინდესი და ჩვენი უსაყვარლესი, ალბათ იმის დამსახურება ის ისაკეთებს რაღაცებს, ალბათ ამდენს რომ ეხა გუშინ ერთ ადგილას ვიყავით და ძალიან ისეთი ძალიან ისეთი მძიმე კიბე იყო ასასულელი რა. ხო და ეხა 63 წლის ასაკში ეს კიბე ავდე კიდე ავირბინე. არისო ეხა 10 ნაბიჯი რა, 25 ნაბიჯიანი კიბე იყო და ავირბინე უცბად რაღაცა და გუნებაში გავიფიქრე რა. მე მაგალითად 63 წლის ასაკში ესე დარბოდეს ადამიანი არ მინახე მით უმეტეს ამ წონის და ამ კომპლექსის ეხა ცოტა მოვსუქდი. კიდეც ხდება კაცო ეგეც. ხო და 60 წლის მე სუქდები, მე ვიცი ხდებია. რავი, ჩემთან რაღაც პირიქით არის ყველაფერი. მოკლედ ღმერთს მადლობა ყველაფრისთვის, რაც ხდება. ეს აპლოდისმენტები შენ ჩემოგია, სიკეთე, სიხარული, ლევან, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით ზეგ, ფაქტიურად ზეგ. კი, ზეგ შეხვდებით 3 საათიდან, თქვენი მონამორჩილი თქვენთან ერთად. პირობას გაძლევთ, ლევან იმეცადინებს და ლევიკო ჯიგარია, ლევიკო ოქროა. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ერთმანეთს ზეგ შეხვდებით 3 საათიდან, თქვენი მონამორჩილი ლაშა რამიშვილი თქვენთან ერთად იქნება. მანამდე კი მოვისმინოთ გია დავითიანი ულამაზე სიმღერით, ნატო თოთიბაძის მართლა შედევრით, როგორ შეგიყვარე. აი დღეს საღამოს რადიო შოუში ზუსტად გია სტუმრობდა. არ დაიდარდოთ დროებით.